Tato da Hnisin Snobili Gahtarom, Zurab Joania, Tato is Kopilu Prosiko, Bahar Shiladze, Shesadla Bralt Aukanon, Birda Pirater Shunda Chartot Kuldanis, Sikhis Mimda by Territoria, such training correspondent in Kopeba, Tamar Gogesashul Surtau, Triater Shitamar, Saram Shudobis, Rai Pormaciaga, Kamdrois Tushen. Საღამოშვიდობის ირაკლის ოტახნის წინ გახდა ჩვენთვის ცნობილი, რომ პროკურატურა კობახარ შილაძეს ბრალს არ უდგენს მგლდანის მერვე დაწესებულებაში. ჯერჯერობით არ მოსულა მისი ინტერესების დამცველი ადვოკატი ბექა ბასილაიამ ჩვენ სატელეფონო საუბრისას. დაგვიდასტურა, რომ კობახარ შილაძეს ბრალს ნამდვილად წარუდგენენ. ჩვენ ასევე აღნიშნული ინფორმაცია გადავამოწმეთ მთავარ პროკურატურაში, სადაც განგვიმარტეს, რომ გამოძიება ზურაბ ჟვანიას დაცვის ყოფილ უფროს სამსახურებრივ გულგრილობას ედავება. Oriatas Hutit is Sam Teberals, Urab Juanias, Garda Tolabisha, Sazogado, Basman, Pirvel Mautra, Kamodiebis, Kit Hobski, Pirvelad, Mumhtar Dent Hratz, Lishem de Gupasuha, Panomera Bishulis, Dakit Homatrosovis, Tihashinam, the Nimesad, Gagzelda, Chenebis, Det Alebi, Kamodiebis, Interesse, Bidangam Dinare, Archmaudeba, Tumsam Tower Procuratura, Shiatshadebendrom, Shinagan Sakmeta, Opulma Minister, Massakmistris, Nishnolo, Nigari Mobebi, Bergaixena. Man dakit kuisas ganmarta rom mis mier 2005 წლის 3 თებერვალს გამართული ბრიფინგის დროს მან ზურაბ ჟვანიას სიკვდილის მიზეზად დაასახელა ბუნებრივი აირით მოწამვლა მხოლოდ იმის გამო რომ იგი თავად იყო შემთხვევის ადგილას მისული სადაც ნამწვის სუნი იგრძნობოდა იმის განცხადება რომ ვანომერაბიშვილმა ვერ გაიხსენა რაიმე ან არ გაცა გამოძიების კითხვის პასუხი ეს არ შეესაბამება სიმართლეს ყოფილი პრემიერის დაკითხვას ადვოკატი გიორგი გელხაური ესწრებოდა. ანომერაბიშვილის ინტერესების დამცველი აცხადებს, რომ ყოფილმა მაღალჩინოსანმა გამოძიებისთვის მნიშვნელოვან ყველა საკითხზე ამომწურავად ისაუბრა. ანომერაბიშვილმა საქმეზე მნიშვნელობა ის მქონე ყველა კითხვაზე უპასუხა ამომწურავად. Მან ასევე დეტალურად ისაუბრა და გასცა იმ კითხვის პასუხი, რომელიც შეეხებოდა ქართულ მხარესა და ფედერალურ ბიუროს წარმომადგენლებს შორის თანამშრომლობაზე. Oriatas Hutits Lishemdek, Pirvela Daik, it has Urab Juanias, that's with Opili Uprosi. Kobahar Shila, the Stangamum Ziablo Bikldanis, Merve, that's a Sebula Bashimi witness at that is, Sinester Patim Robashi Green Services, Sakmezim Opeba. Harshila, this advocate, it alibs the Arsau Brobstumza at Hadebstrom, Surab Juanias, that's with Opilma Uprosma, Kamodziabis, Oriatas Hutz, Elsmitsemulich, Menebada Dastura. Kobahar Shila, them Hamum Zurawa Dupasuka, Kamum Ziablis, Kavela Shake it was, the Kobahar Shila, them. ფაქტობრივად დაადასტურა იგივე ჩვენებები, რაც მას წლების წინ აქვს მიცემული და მას გამოძიების არც ერთი კითხვა უპასუხოდ არ დაუტოვებია. Ხარშილაძის მსგავსად გამოძიებას ჩვენება მეორედ მისცა ზურაბ ჟვანიას ყოფილი დაცვის კიდევ ერთმა წევრმა. დავით დაღელაშვილის 9 საათიანი დაკითხვა მთავარ პროკურატურაში გვიან ღამით დასრულდა. ჟვანიას საქმესთან დაკავშირებით ყავი დაკითხული, დეტალებს არ ჩაუღმავდები. Ამ საქმესთან დაკავშირებით ერთხელ დაკითხული ვიყავი. Ეხლა ისევ მოვედი პროკურატურაში რომ დეტალები იქნას გარკვეული და თუ საჭირო იქნება კიდევ მოვალ და კიდევ გავცემ გამოძიებას პასუხი. ჟვანიას საქმეზე დაკავებულ ექსპერტ ლევან ჩაჩუასთვის ბრალის წარდგენის ვადა დღეს 22 საათზე იწურება. ოფიციალური ბრალდება ხვალდილამდე უნდა წაუყენონ მიხეილ ძაძამიასაც. ისინი ამ დრომდე ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფებიან. Reportage მუშაობისას ჩვენ რა თქმა უნდა დავინტერესდით იყო თუ არა მოსალოდნელი კობახარშილაძისთვის ბრალის წარდგენა რაზეც ადვოკატისგან უარყოფითი პასუხი მივიღეთ ახლა კი ცნობილი ხდება რომ კობახარშილაძეს ზურაბ ჟვანიას საქმესთან დაკავშირებით პროკურატურა ბრალს წარუდგენს მე შეგახსენებთ რომ ხარშილაძე ამ საქმეზე გუშინ დაიკითხა გლდანის მერვე დაწესებულებაში ასევე ჩვენ ველოდებით ადვოკატს რომელიც დაესწრება ბრალის წარდგენას და უკვე ბრალდების შესახებ დეტალები მოგვიანებით გახდება ცნობილი დიდი მადლობა თამარ გოგესაშვილის საუბრობდა პირდაპირ ეთერში